მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის დასტა. Და აგრეთვე შეიძლება დავიხმარო ვაზიმ ზელანდის ვარიანტა სივრცე, ტარო, აი ესე ქვია. ორაკულია ფაქტიურად ეს. ის ასე გამოიყურება. აი ნახეთ. ვარიანტა სივრცე. Ძალიან იშვიათი, იშვიათი ტაროა თავისი, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ძალიან ბრძნული, ძალიან კარგი ინფორმაციებით, რომელიც არის ჭკუის სასწავლებელი. Და ფაქტიურად ვაზიმ ზელანდის ეს თითეული არკანი არის ის ხრიკი, ის ხერხი, ის გამოსავალი, ის გასაღები, რომელიც ჩვენ გვეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში. Თუ როგორ გამოუძრეთ ამა თუ იმ სიტუაციიდან, როგორ არ წამოვეგოთ დემონურ რაღაცა გამოწვევებს და ასე შემდეგ. მოგეთ ძალიან ძალიან ბრძნული ტაროა, მე ყოველდღიურად როგორც ჩემს მეგობარს ისე მივმართავ და ძალიან შესაბამისად ძალიან ადეკვატურ პასუხებს ვხებულობ მისგან. მოკლედ, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რა გზები გაიხსნება თქვენს მომავალში, საით მიყავხართ უმაღლეს ძალებს, ანუ სამყაროს, საით მიყავხართ. საინტერესოა, ხო? ესე იგი, ტარო გაიშლება ხუთ პოზიციად სქემის მიხედვით. ხუთ შეკითხვას დავსვავ. Რა პერსპექტივები არის უკვე ეხლავე? Ეხლავე, რას ხედავთ თქვენ? აბა, ვნახოთ, ეს შეიძლება იყოს ინტუიციურ დონეზე, შეიძლება უკვე არსებობდეს ეს პერსპექტივები. აბა, ვნახოთ. ნახოთ, აბა. თქვენ ვერ ხედავთ ჯერ ამ პერსპექტივას. ვერ ხედავთ. თქვენ გჭირდებათ ეხლა გადიხართ ისეთ გზას, რომ თქვენთვის აი ჰაერივით აუცილებელია გადალახვა რაღაცა პრობლემების. რომ აი ეს განსაცდელი გაუშვათ წარსულში, რა გზასაც გადიხართ. თქვენ არ ხართ მაყოფილი ეხლა აი ამ თქვენი გზით. რაღაც გინდათ სიახლეები. თითქოს ეს რაც მომხდარა წარსულში, ეს გინდათ რომ მოიშოროთ. თავიდან განთავისუფდეთ მისგან. ყველაფერი კარგად იქნება და განთავისუფდებით კიდევაც. აქ ჩანს ექვსიანის ხმლები. ეს ნიშნავს გადასვლა მღელვარე სიტუაციიდან მეორე უფრო მშვიდ მდგომარეობაში. ნახოთ, აბა შევხედოთ. აი ესე გავაკეთებ მე. პირველი არის ეს: რა პერსპექტივები არის უკვე ეხლავე? მეორე შეკითხვა: თქვენი დამოკიდებულება და თქვენი მიდგომა ამ პერსპექტივების მიმართ. მესამე: რას მოგიტანთ და როგორ გამოიყენებთ ამ პერსპექტივებს? მეოთხე: ამ პერსპექტივების მნიშვნელობა თქვენთვის? მეხუთე: სამყაროს დარიგება და რჩევა. ნახოთ. პირველი. ხო, პირველს უპასუხეთ უკვე. პირველი იყო ეს, მაგრამ აქ კიდევ მინდა ჩავეკითხო მე. აქ მე მინდა რომ დავიხმარო სხვა ტაროც. აი მაგალითად მოვიტანე ეხლავე სალვადორ დალის ტაროს. აი ჩემო კარგებო, მოვიტანე სალვადორ დალის ტარო. და ესე იგი, პირველი შეკითხვა: რა პერსპექტივები არის უკვე ეხლავე? შევხედოთ, როგორ ხედავს ამ პერსპექტივებს, როგორ ხედავს ამ პერსპექტივებს, როგორ ხედავს? თქვენი ეხლანდელი გზა აქაც გამოჩნდა, ემოციური გარღვევა. ვინც ეხლა მიყურებთ, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს თქვენზე რეზონირდება და თქვენთან არის ახლოს, თქვენ სიტუაციასთან, შეიძლება. ეს არის საჯარო გაშლა. მე ხო გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ უშუალოდ აი თქვენზეა და ასე შემდეგ. ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზე ვსაუბრობ. თქვენ ძალიან ბევრი ხართ, მე ვარ ერთი. ეხლა აქ ესეთი სიტუაცია: თქვენ განიცდით ემოციურ გარღვევას, თქვენ ერთი სული გაქვთ, როდის გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. არის პერსპექტივა, არის შანსი, რომ თქვენ გადახვიდეთ, რო იტყვან დინარის ერთი მღელვარე ნაპირიდან მეორე უფრო მშვიდ ნაპირზე. არის ამისი პერსპექტივა, ამას უკვე ხედავთ ეხლავე. მეორე: თქვენი დამოკიდებულება და თქვენი მიდგომა ამ პერსპექტივების მიმართ. აბა ვნახოთ. თქვენი დამოკიდებულება, აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია: თქვენ გაქვთ შანსი, რომ იაქტიუროთ ამ აქტივობით, ამ
როიტყვენ აი ამ შანსის გამოყენება, შანსის გამოყენებით, რომ თქვენ გონივრულად გაანალიზებთ რაც ხდება, თქვენ გადმოდგავთ ნაბიჯს. Ფაქტიურად თქვენ ხართ აი ახლა 50-50-ზე, ვერც იქით, ვერც აქეთ. Თუ გარისკავთ, თქვენ იქნებით მხოლოდ მაყოფილი. Თქვენ როგორ არის, იცით, ერთი ნაბიჯი წინ, ერთი ნაბიჯი უკან. Perspectiva რომელიც არის თქვენს წინაშე, perspectiva რომელიც არის თქვენი ბედნიერებისთვის, ამ პერსპექტივაზე ფიქრობთ კიდევ. Კიდევ ფიქრობთ, რომ აი რა ვქნა ახლა ნაბიჯი რო გადავდგა, ვაი თუ ესე მოხდეს. Ახლა ნახეთ რა ხდება. Ყველა შემთხვევაში ეს ახალი სიტუაცია იმ ძველ სიტუაციაზე უკეთესი იქნება. Რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ, წარსულში იმყოფებოდით და ეხლაც მოდის ეს წარსული. Აუცილებლად უნდა გადადგათ ნაბიჯი, იმიტომ რომ ეს ნაბიჯის გადადგმა თქვენ უკეთეს სიტუაციაში აღმოჩნდებით რა, უკეთეს სიტუაციაში აღმოჩნდებით. Ახლა ნახოთ რამდენად უკეთეს სიტუაციაში აღმოჩნდებით, აბა ამას როგორ პასუხობს სალვადორ დალის ტარო. აბა ნახოთ. Უკეთესი სიტუაცია. Ეს არის ფრიად კარგი სიტუაცია. Ну, ეხლა აქ ჩანს დაოჯახება, დიდი ბედნიერება და ასე შემდეგ. Ну, შეიძლება დაოჯახებაც იყოს. Არ არის გამორიცხული. Მაგრამ აქ ზოგადად აი ეს არკანი მეტყველებს ყოველნაირ ბედნიერებაზე, ყველანაირ სიკეთეზე, რომელიც თქვენ გელოდებათ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გამოიყენებთ ამ პერსპექტივას, რომელიც თქვენ უკვე ეხლავე გრძნობთ ამას, ეხლავე თითქოს ინტუიციურად ხედავთ ამას. Მოკლედ მომავლიდან მოდის და უკვე შემოსულიც არის ნაწილობრივ აი ეს პერსპექტივა, რომელსაც მოაქვს თქვენთვის აი ეს ბედნიერება. Კარგით, გადავიდეთ ახლა მეორეზე, ხო? მეორეზე, არ ეს იყო მეორე, აი ეს იყო მეორე. Მესამე ახლა ნახოთ, მესამე რას მოგიტანთ და როგორ გამოიყენებთ ამ პერსპექტივას. ხედავთ, რას მოგიტანთ? Ну, რას მოგიტანთ პრინციპში უკვე გვითხრა სალვადორ დალიმაც. Ნახოთ, რას მოგიტანთ. Რას მოგიტანთ და როგორ გამოიყენებთ ამ პერსპექტივებს. Minda gitrat rom mogitan siketes, magram tkven ar khart mzat rom miigot es. Es sikete, ragatomgats. Moralurat, sulierat, mentalurat tkven ar khart mzat. Imisatvis rom tkven sheagot bedinierebis karebi. Veratsnobierebt itsit amas, ver ch'vrets shors, rom ra sheilba mogitanot ai am perspektiva. Pikrobt. Sul pikrobt. Ფიქრობთ, ფიქრობთ და ну, შეიძლება თქვენც მართალი იყოთ, იმიტომ რომ რაღაცა წარსული შიშები გიშლით ხელს, რომ მომავალში გადადგათ თამამი ნაბიჯი. წარსული შიშები. გეშინიათ, რომ ისევ რამე არ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, ისევ არ დამარცხდეთ და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ ახლა ამასთან დაკავშირებით რას მოგიტანთ და როგორ გამოიყენებთ ამ პერსპექტივას. Რას მოგიტანთ? Რას მოგიტანთ ეს პერსპექტივა, ეს რაღაცა ახალი შანსი და როგორ გამოიყენებთ თქვენ? Რას მოგიტანთ? მოგიტანთ დიდ სიხარულს. ფაქტიურად გამარჯვება, აღფრთოვანებული, სიხარულით აღფრთოვანებული. Ჩანხართ თქვენ, მაგრამ თქვენთან ერთად კიდევ სხვებიც არიან, თითქოს ოჯახის წევრები. Მაგრამ შეიძლება ოჯახის წევრები არ იყვნენ, მაგრამ უბრალოდ გამოხატავს ეს არკანი თქვენს სულიერ მდგომარეობას, აღმაფრენა, სიხარული. Ნახოთ ახლა, აქ მარტო სიხარული არ არის საკმარისი ახლა. Აქ როგორ გამოიყენებთ ამ პერსპექტივას, ნახოთ. როგორ გამოიყენებთ ამ პერსპექტივას, ნახოთ. Აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, რომ თქვენ ძალიან კარგად გამოიყენებთ, რატომ იცით? Იმიტომ რომ წარსულის აი ეს გაკვეთილი თქვენ გამოგადგებათ უმაღლეს დონეზე. წარსულის განსაცდელი. წარსულის განსაცდელი საერთოდ კარგია. განსაცდელებზე ჩვენ ჯკუას ვსწავლობთ, ხო? ვიზრდებით სულიერად, მენტალურად. სიბრძნე გვემატება. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს განსაცდელი. თითეული განსაცდელისთვის უნდა ვიყოთ მადლობელი, დიახაც მადლობელი, იმიტომ რომ სამყარო გვეგზავნის ჩვენ ამ განსაცდელებს, ჩვენ გავიზარდოთ რაღაც უარისისგან დაგვიცვას.
ყველაფერი ხდება იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ დაცულები. Ხო ხდებით? Da, ესე უნდა ვთქვათ, ცუდია რომ არ მოხდა ეს, ისე როგორც მინდოდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა. Ხო ხდებით? Da, ასეთნაირად თქვენ მივხვდებით რომ მართლაც კარგია. Სამყარო ჩვენ გვიფრთხილდება, თქვენ, მე, ყველას გვიფრთხილდება. Გვიგზავნის განსაცდელებს რომ ვისწავლოთ ჭკუა, ვისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. Zogi lotia, zogi narkomani, samgaro ugzavnis gamotsdas gakvetilebs avat xtebian. Isa esa eubneba rom avat gakhti. Tu shen gaagzeleb ase tskhovrebas. Magra mains ver stavloben chkuas kho da iqupebian es adamianebi. Tavianti ai am ragatsa shetsomis gamro veratsnobiereben titouli gansasteli ristvis modis mat tskhovrebashi. Mesame, ესე იგი, რას მოგიტანთ, ნახოთ, აბა, რას მოგიტანთ სალვადორ დალის სტაროს მიხედვით. Მოგიტანთ დიდ გამარჯვებას, დიდ ენერგიას, მხნეობას და რას მოგიტანთ, კიდე ვიცით, წარმატებას. Წარმატებას მოგიტანთ. Ეს არის ისეთი ზღაპრული უფლისწული, რომელიც ხო გაგიგიეთ, ეს მოგისმენიათ ალბათ ესეთი ზღაპარი. Გომბეშოს ფორმით რომ მოევლინება. Gombeșos formit rom moevlineba princesas uplisuli da mere mojadoebuli rom aris es uplisuli da bolos rom gadaikceva uplisulat. Ai tkvens es tkvens shemtkhovashis ese mokhteba. Gombeșo ara, magram tkven romelits romelmats gamoiaret ragatsa tskhovreba, kho ragatsa doneze. Iseti perspektivebi modis tkven tskhovrebashi, rom sheizleba adamianeba vegar gitsnon randomime tslis mere. Kho khtebit? Iseti perspectiva. Vnahot meotri, am perspectiva, bis nișnulubat, când ești nahot, ramdenat nișnulubania, es perspectiva, dalien nișnulubania. Tkven gamodi hart im datskonulubidan, im sevdidan, im emoții, zime emoții, ebidan romelic, gakt dremte, tsarsulidan moqolebuli dremte. Tkven absoluturat im sahurept, siketeps, bonuseps, sachukreps. Samparodan. Vnahot ekhla amasan dakavshirebit shegitkhu. Isa pasukhi. Am perspektivebis mishneloba tkvendis. Vnahot rogor khedavs am perspektivebis mishnelobas tkventan mimartebashi. Tkvens areul dareul tskhovrebas daalageps es perspektiva. Qvelaperi dadgeba tavis adgilze. Samqaro shetsemnit, samqaros dakhmarebit. Თქვენ დააძლევთ იმ პრობლემებს სამყაროს დახმარებით. Აი ესეთი ქაოსია. ქაოსი მოდის თქვენთან წარსულიდან და ეხლაც გადმოდის და ნელ-ნელა ეს ყველაფერი დაიწმინდება და დაწყნარდება. Სამყაროს შეწევნით თქვენ დააძლევთ ყველაფერს. Ბევრი ადამიანის ხელი ურევია ამ თქვენს არეულ დარეულობაში. Ნახოთ აბა. Შემდეგი შეკითხვა, მეხუთე. Samparos darigeba da rcheva tkvens mimart. Samparos darigeba da rcheva. Darigeba da rcheva asetia rom nukhart stagnatsion dgomareobashi, nukhart depresiashi, nukhart uimedot. Imitom ro tkven tu ceshmaritat morzumni adamiani khart, mashin uimedot ar unda iqot. Imitom ro me tkven shegaxsenebt ekhla 26 psalmuns, romelsats ekhave movitan Davidis psalmuneps da shegaxsenebt am sitqebs. Ai, თქვენ წინაშია დავითის ფსალმუნი. 26 ფსალმუნი. 26 ფსალმუნი, რომელიც გვეუბნება, რომ სევდაში კი არ უნდა ჩავარდეთ და დეპრესიაში. Არამედ რწმენით უნდა ვიყოთ. ფსალმუნი დავითისი. უფალი, ნათელ ჩემდა და მაცხოვარ ჩემდა. ვისა მეშინოდის? უფალი შესაძლებელა ცხოვრებისა ჩემისა, ვისგან შევწუნდე? Მოახლებასა ჩემზე და უკეთურთასა შეჭმათ ხორცთა ჩემთა მაჭირებელნი ჩემნი და მტერნი ჩემნი იგინი მოუძლოდეს და დაეცნეს. Განთუეცხოს ჩემზე და ბანაკი არა შეეშინოს გულსა ჩემსა, აღთუდგეს ჩემზე და ბრძოლაი. Ამისთვისა მე შენ გესავ, ერთი ვითხოვე უფლისაგან ესევე ვითხოვო, დამკვიდრებად ჩემდა სახსა უფლისასა ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. Ხილვად ჩემდა მშვენიერებაი უფლისაი და მოხილვად ტაძარი მისი, რამე თუ დამფარა მე კარავსა შინა მისსა დღესა შინა ბოროთა ჩემთასა. Დამიფარა მე დაფარულსა კარვისა მისისა, კლდესაზე და აღმამაღლა მე, და ესე რაღამაღლა თავი ჩემი ზედა მტერთა ჩემთა. ვაქებდე და უგალობდე უფალსა,
ისმინე უფალო ხმისა ჩემისაი, რომლითა ღაღად ვკავ. Მიწყალე მე და ისმინე ჩემი. Შენ გრქუა გულმან ჩემან, უფალი მოვიძიო. Გამოგიძია შენ პირმან ჩემმან, პირი შენი უფალო მოვიძიო. Ნუგარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან და ნუ მიიქცევ რისხვით მხევალისა შენისაგან. Შემწე ჩემ და იყავ, ნუ შეურაცხყოფ მე და ნუ დამაგდებ მე ღმერთო მაცხოვარო ჩემო. Rame tu mama man cem man da deda man cem man da magdes me, holo upal man shemitsqna rame. Julier mqav me upalo, gzasa shensa da midzegomi alakta shen da tsmeltam derta chemtatvis. Nu mimtsem me sulta majirobelta chemtasa, rame tu aghdges chemze da moçameni tsruni da utqovasi tsruni man tavsa tvisa. Mrtsams me khilvat ketili uplisa ikveqanasa mas tsqoveltasa da utme upalsa. Khne iqan da gazlierdin guli sheni. Da daut meu palsa, dideba mama sa da cesa, da tsminda sa sulsa, ats da maradis, da ugoniti ugonisamde. Amin. Es aris 26-e psalmoni. Tsaiketxet chemo kargebo. Am psalmons rom tsaiketxalt, sanam sakmeze tsakhvalt. Chatvalit rom ai tris jarshi rom shekhvidet, tken araperi ar mogekarebat. Es iseti psalmonia, iseti sitqvebia da iseti dzala aqs. Romel magiazea saubari. Sitqoshia imkhela zala rom sitqidan sitqit shekhna upalma es samqaro kho chvenshia upali da chven shegvizlia ro chveni tskhovreba shekhnat ise rogorc chven gvinda siketit siqvarulit datpenit da khvtis mimart rtsmenit ai es minduda metkva da sheileba uadgilo iqo ekhla ai aseti psalmunis kitva taros fonze მაგრამ არ შეიძლება არ მეთქვა და არ მერჩია თქვენთვის 26-ე ფსალმუნი, 99-ე ფსალმუნი, 50-ე ფსალმუნი, აი ეს ფსალმუნები წაიკითხეთ, განსაკუთრებით ჩვენთვის საყვარელი არის 26-ე ფსალმუნი, რომელიც აი ახლა წაგიკითხეთ, რომ იყოთ ძალიან კარგად დაცულები ყველაფერში. Თავშა დააპირებთ სადმე წასვლას, ხო, წაიკითხეთ ეს ფსალმუნი და წადით ისე. Მოკლედ ასე შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Didi mădoba rom mismined. Vinc iițers taros arhs, didi mădoba tkven qelas. Vinc momqvebit dgemde, qelas didi mădoba tkven. Ughmesi mădoba. Mădoba qelas. Gamoxate tkveni madlireba videos kvemot da like-et, da azgapet moçonebaze. Titol tkveni like umnishnelovanesia pirverkshi tkventvis. Როცა ასეთი ინფორმაცია მოდის, ასეთი გამაფრთხილებელი, ასეთი მაამებელი, ასეთი დამამშვიდებელი. თქვენი თითოეული ლაიკი უმნიშვნელოვანესია ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ დამი მესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ღმერთი გვაპატიებს მოწმუნეთ. დავახლოვდეთ სამყაროსთან და აღარ დაგვჭირდება ტარო. სამყარო მოგცემს სიგნალებს, მითითებებს, რასაც ჩვენ გავიგებთ ჩვენი ინტუიციით. რატო გვჭირდება ტარო? იმიტომ რომ ჩვენ განშორებულები ვართ სამყაროდან. Და აღარ გვესმის მისი კარნახი. Აღარ გვესმის მისი სიტყვა. Ის სიგნალები, ის მითითებები, რასაც გვეგზავნის ის. Სხვათა შორის ბევრი ამბობს, რომ საათზე რო დაიხედავენ, ერთნაირ ციფრებს ხედავენ. Მაგალითად 21, 12, 21, 21 და ასე შემდეგ. Მე ჩემ შემთხვევაში ძალიან ხშირია ასეთი რამე. Ეს არის მითითება სამყაროდან, რომ რაღაცა უნდა გაითვალისწინო, რაღაცა უნდა ფთხილად უნდა იყო, აი ამ დროს არ რაღაცა, აი ეს. მე აპლიკაციაც მაქვს გამოწერილი მობილურში. ანგელოზის საათების მითითებებით, აი ესე. როცა დავინახავ აი ესეთ ერთნაირ ციფრებს, ვეკითხები იმ აპლიკაციას და ანგელოზის ტექსტები, ესე ფარველი ანგელოზის. და ვკითხულობ და მამშვიდებს. რა ვიცი, აი ეს ჩემი რჩევები, ეს არის ჩემი პირადი გამოცდილება. Გინდათ თქვენს გაიზიარეთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343.
დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ და ვთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Minda gisurot jamtheloba, bedinierebak argat qopna da ghtis chezebna konotet. Momoval shekhvedrabde.